აბა ლუკა, რა წიგნები წაიკითხე ამ ზაფხულს? მას წიგნის არ გითხრათ, მაგრამ სამაგიეროდ TikTok-ის კომენტარები წავიკითხე ძალიან ბევრი. რა? დიახ, რავი, იმდენი წავიკითხე, რომ ალბათ რამდენიმე წიგნი მაინც გამომივიდოდა. მართლა კიდე TikTok-ის ცეკვები ვისწავლე ტონა, აი უყურეთ. ციკრი პაი პაი, ციკრი პაი პაი პაი, გოლა მენა მენა დენა ნანა ტაი ტაი. საკმარისია. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ვწერე მათემატიკის საკონტროლოს და მასწავლებელი გასულია კლასიდან. მოკლედ, ვინც ამოხსნის ამ ამოცანებს და პირველი დამიწერს პასუხს, ვაფოლოვებ TikTok-ზეც და Instagram-ზეც. მეგობრებო, დრო იწურება, სულ რაღაც 5 წუთში ზარია და თუ შეიძლება რომ იჩქარო. ანასტასია მესამეში 27-ო, ეხავე ანასტასია. აუ მას გეხოტებით შემოდით ფოტოში რა. მე რატო უნდა შემოვიდე? და დღეს ხო პირველი დღეა სკოლის და Instagram stories-ზე მინდა რომ დავჩექინდე. მოდით. თამარ მეფეს საქართველოს ოქროს ხანა შემოუწია მეფობა და უაღრესად წარმატებული მმართველი აღმოჩნდა. აუ მას ძალიან სლეი ქალი ყოფილა ეს თამარი, იმენა left no crumbs. მას სახლში გამიშვებ, ცუდად ვარ. რა დაგემართა კი მარა? თავი მაქვს დასაბანი, თმები გამიხმა, ვერ ხედავ? ვერ გაგიშვებ. გეხოტებთ ხო არ შემიძლია მოვკვდები. გეხოტებ. აბა ბავშვებო, ვინ როგორ გაატარეთ ეს ზაფხული? მე ბებია და ბაბუასთან ვიყავი სოფელში. მე ფლექსის პროგრამით ჩავაბარე და ამერიკაში მივდივარ. მას რავი, მე მთელი ღამე Roblox ვთამაშობდი მეგობრებთან ერთად. Dress to Impress. აუ, იცი რა აუთფიტებს ვაწყობდი მას? აი, სულ პირველზე გავდიოდი ხოლმე.